მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც პერიოდულად რა ყოველდღე ხვდებით ხოლმე ერთმანეთს. და თქვენთვის ვშლის საჯაროდ ტაროს სხვადასხვა საკითხებზე, სხვადასხვა თემებზე, ძირითადად იმ თემებზე, რაც ადამიანებს აწუხებთ, აი ეს რაღაც პრობლემები. ერთ-ერთი ასეთი პრობლემა, რომელზედაც დღეს ვისაუბრებ თქვენთან, ეს პრობლემა ეხება პირად ურთიერთობას. რამდენადაც ჩვენი ვიდეოები ძირითადად პირად ურთიერთობებს ეთმობა. დღეს ვისაუბრებთ ასეთ თემაზე და ჩვენი ვიდეოც ასეთი სათაურით იქნება. გიყვართ, მის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოგიდგენიათ. ვნახოთ მერე, ჩავეკითხოთ მისი გრძნობები როგორია, მისი ფიქრები როგორია, მისი ინტერესი როგორია თქვენს მიმართ და რა საპირებს. მოდით. ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვისაც ენიშნება ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა, გიყვართ, მის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოგიდგენიათ, მისი გრძნობები, ფიქრები და რა საპირებს. ნახოთ აბა, რამდენად არის ეს ადამიანი თქვენი ბედი. ხომ შეიძლება თქვენი ბედი იყოს? ნახოთ. და შევეკითხოთ. როგორ ხედავთ თქვენ ორს? ტარო, წითელი და შავი ბრილიანტები. როგორ ხედავთ თქვენ ორს? თქვენ ორს ამ ეტაპზე ესე ხედავთ. მშვენიერი, კარგი, ლამაზი ურთიერთობა. ყოველ შემთხვევაში, გარეშე თვალისთვის ლამაზად გამოიყურება თქვენი ურთიერთობა. ეჭვი არავის არ შეეპარება თუ თქვენ შორის და ან მისი მხრიდან თუ არის რაღაცა ნაკლები გრძნობები და რაღაცა ისეთი დაფარული ფიქრები და ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ. ლამაზი ურთიერთობა ჩანს. საზოგადოებაში ლამაზად გამოდიხართ ერთად, სიყვარულში და ასე შემდეგ. აბა ნახოთ შემდეგ. თქვენი გრძნობები მის მიმართ, რაც გრძნობთ მის მიმართ. რაც გრძნობთ მის მიმართ, ნახოთ. თქვენი გრძნობები ხო გასაგები არის, თქვენი გრძნობები, მაგრამ არის კიდევ რაღაცა. ეს ადამიანი თქვენ გჭირდებათ. მოდით ასე ვთქვათ. გჭირდებათ, ზურგს გიმაგრებთ მატერიალურად, ფინანსურად. მის გარეშე თქვენ დაზუსტებოდით. ეს ადამიანი გეხმარებათ ფინანსურად, ეკონომიურად. ეს ადამიანი არის საქმიანი პიროვნება. მას აქვს საქმიანი შეხვედრები. ნახოთ აბა, როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, შევხედოთ. როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა? აი, ამოვიდა კიდევაც პიროვნება. ეს არის რაღაცის ხელმძღვანელი პიროვნება. კომპეტენტური პიროვნება, რომელსაც ეკითხებიან და რომლის სიტყვაც არის რაღაც სიტუაციაში გადამწყვეტი. ნახოთ აბა, ეს პიროვნება როგორ სერიოზულად დგას თქვენთან მიმართებაში. რამდენად სერიოზულად უყურებს ეს პიროვნება ამ ურთიერთობას თქვენთან მიმართებაში. დრო და დრო გაქვთ ისეთი ჩავარდნები ურთიერთობაში, რომ აი თქვენ გონიათ, რომ აი ეს წუთია წავა და ხვალ ვეღარ ნახავთ, რაღაც აი ესეთი შეგრძნებები გაქვთ. აბა ვნახოთ, აი ეს ხვალ როგორ ხედავს, იმ ხვალს ტარო როგორ ხედავს? მესამე პიროვნება გამოჩნდა თქვენს ურთიერთობაში. მესამე პიროვნება გამოჩნდა, რომელიც ერევა აი თქვენ შორის ძალიან ისე ცუდად. ნახოთ აბა, შევხედოთ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები ამ მესამე პიროვნების მიმართ.
გრძნობები ჩავიკრებული იმ პიროვნების მესამე პიროვნების მიმართ. იცით რა არის? მოწონება არის, ნამდვილად არის, მოსწონს ის პიროვნება, მაგრამ სერიოზული ურთიერთობა მასთან არ ჩანს. არა, არ ჩანს სერიოზული ურთიერთობა მასთან. ასე რომ დამხვიდით, ნუ ნერვიულობთ და ნახოთ, აბა შევეკითხოთ, რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი? თქვენი ბედი, როგორ ხედავს სამყარო ამ პიროვნებას, როგორც თქვენს ბედს? ისევ და ისევ ამოვიდა სერიოზული პიროვნება, ამას შეხედეთ. სერიოზული საქმიანი პიროვნება, რომელიც არ არის რა ისეთი არასერიოზული ნაბიჯების გადადგმა ამ პიროვნებას არ ახასიათებს. ნახოთ, აბა რა ნაბიჯებს გადადგამს თქვენთან მიმართებაში. თქვენთან მიმართებაში დგამს ასეთ ნაბიჯებს: თავის ოჯახის წევრებს ეუბნება, ანდობს ამ ურთიერთობას, მათ იციან ეს ამბავი. შეხვედრა ჩანს თავის ოჯახის წევრებთან, ძალიან კარგი, მშვიდობიანი. და ნახოთ, აბა თქვენი შეგრძნებები აი ამ სიტუაციაში, როგორ გრძნობთ თავს. ჩვენი ვრად გრძნობთ თავს, გრძნობთ თავს თქვენ და იმედი გაქვთ, რომ აი ასე გაგრძელდება კიდევ დიდხანს. და ნახოთ, კიდევ დიდხანს როგორ ხედავს? კიდევ დიდხანს აი ამ სიტუაციის გაგრძელებას, კიდევ დიდხანს. რა გინდათ, ეს პიროვნება ამოდის ესე გრძნობები თქვენს მიმართ, სანერვიულო არაფერი არ გაქვთ, დიდხანს, დიდხანს, დიდხანს იქნება თქვენს გვერდით. და ნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ეს საღამოს გზა გამოჩნდა. ერთად ყოფნის პერსპექტივა. იცით რა არის? აი აქ ამოვიდა, ეხლა არ ვიცი. ზოგს მაგალითად ურჩევნია ლამაზი ტყუილი მწარე სიმართლეს. ბევრი მიყურებს ეხლა, ვისაც აინტერესებს ეს თემა. ვისაც გიყვართ მის გარეშე ცხოვრება, ვერ წარმოგიდგენიათ მისი გრძნობები და ფიქრები, რას აპირებს და ასე შემდეგ. რას აპირებს და ასე შემდეგ. იცით რა არის ეხლა? ეს პიროვნება აი აქ ჩანს, ნუ რაღაცნაირად, აი ესეთ ნაირად. შვიდიანის ყვავები ამოვიდა, ყვავის შვიდიანი. ეს არის ცოტა ისეთი დაძაბული სიტუაცია თქვენსა და მას შორის. და ნახოთ, აბა რამდენად ჩანს გამოსწორება აი ამ სიტუაციის თქვენ შორის. გამოსწორება. ცოტა რთული ურთიერთობა გაქვთ. შეიძლება იყოს ეს ასაკობრივი სხვაობის ბრალიც. ასაკობრივად განსხვავდებით თქვენ, თქვენ უფრო პატარა ხართ მასზე. და უთანხმოება ალბათ სავარაუდოდ ეს იწვევს, აი ამ უთანხმოებას. ხასიათების ვერ შეწყობა. თქვენი ჭირვეულობა. თქვენი ჭირვეულობა და მისი დაღლილი ხასიათი ვერ უძლებს უბრალოდ თქვენს ხასიათს. აი ეს არის, ვერ უძლებს. ან თქვენ გაითვალისწინებთ მისი სერიოზული ხასიათი. ადამიანი, რომელიც მთელი დღე მუშაობს და იღლება საღამოთი. ან თქვენ გაითვალისწინეთ ეს მისი ცხოვრების რეჟიმი და მისი ხასიათი. ან მან გაითვალისწინოს, რომ თქვენ ასეთი ჭირვეული ხართ და თქვენ აი სხვა რეჟიმი გჭირდებათ, ცხოვრების სხვა ტემპი, სხვა რიტმი და სხვა რეჟიმი. რომელსაც ეს ვერ ქაჩავს, ეს პიროვნება აშკარად. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენ ერთად, როგორ ხედავთ თქვენ ერთად ერთ ჭერქვეშ. ნახეთ, როგორ ამოვიდე, ამოხვედით, აი ორნი ერთად ერთ ჭერქვეშ ხედავთ. ამ არგანს აწერია: ეს არის სასიყვარულო გზა, სასიყვარულო შეხვედრა, კოცნები, მოფერება, მიცილება, გაცილება სახლამდე, დღის პერიოდი, დღე და გაზაფხული, როგორც წელიწადის დროც წერია აი აქ, წელიწადის დროც კი წერია. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. გრძნობა, რომელიც ჩაისახა სავარაუდოდ ალბათ გაზაფხულზე ან წელიწადის თბილ სეზონზე და
აი ესე მოდის ეს ურთიერთობა. მოდით ნახოთ ახლა რა პერიოდში მოხდება თქვენი შეუღლება. თქვენ გამოჩნდით აქ ზრუნველი ქალბატონი, მოციყვარული ქალბატონი, მომთმენი ქალბატონი, თბილი ქალბატონი, სათნო, გრძნობიერი, ემოციური. თქვენ რაღაცას ითხოვთ ამ პიროვნებისგან, რაღაცას ითხოვთ და ის თითქოს ვერ იგებს თქვენს თხოვნას, თქვენს მოთხოვნას იცით. რაღაცა არის ის, რაც თქვენ მასში არ მოგწონთ, მის ხასიათებში. არადა გიზიდავთ ერთმანეთი, ნახეთ. ძალიან ბევრი არკანი ამოდის, რაც მანიშნებელია თქვენს აი ურთიერთ მიზიდულობაზე. და მოდით სულ ცალკე შევეკითხოთ და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. თქვენ გიყვართ ის, მის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოგიდგენიათ. მისი გრძნობები, მისი ფიქრები. ნახოთ მისი გრძნობები, მივედით მის გრძნობებამდე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, თქვენ მიჯაჭულობა გაქვთ ამ პიროვნების მიმართ. მისი გრძნობები, ნახეთ, ამოდის ისევ და ისევ. ეს, როგორც დავიწყეთ საუბარი, იგივე არგანი ამოვიდა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, თქვენ ძვირფასი ხართ მისთვის. თქვენ არ უნდა იეჭვიანოთ მასზე, არაფერი საეჭვიანო არ გაქვთ. შეიძლება მას ვიღაცა მოეწონოს, ვიღაცის მიმართ სიმპათია ქონდეს, მაგრამ თქვენ ხართ მისთვის ერთი და განუმეორებელი. ეს შეიგნებთ. ამასთან დაკავშირებით, ნუ ინერვიულებთ და ნუ დაიწაბებით. მისი ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ. მისი ინტერესი არის ის, რომ თავისმა ოჯახმა მიგიღოთ და ეს იყოს ჰარმონიული ურთიერთობა. აი ეს ინტერესი აქვს ძირითადად ამ პიროვნებას. და ნახოთ ურთიერთ გაგება, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთ გაგებას. თქვენს ურთიერთ გაგებას. პიროვნება არის ძალიან თბილი, ძალიან რბილი. აბა ნახოთ თქვენი მიდგომა მისი ხასიათების მიმართ. თქვენ როგორ გხედავთ ტარო? როგორ გხედავთ ტარო? მაბადიეთ, მაგრამ თქვენი ინტერესი რომელი უფრო დიდია, ფინანსური თუ სიყვარული ამ პიროვნების მიმართ? პიროვნება არის შეძლებული, მას ფინანსური მხარე აქვს ძლიერი საკმაოდ. თუმცა არც ერთი არ გამორიცხავს ერთმანეთს, ხო? მოკლედ, გინდათ ეს პიროვნება, ჩაბღაუჭებული ხართ ამ პიროვნებაზე და თქვენ მასთან ურთიერთობით გაიძლიერებთ ფინანსურ მხარესაც. ფინანსური სიძლიერე გელოდებათ მასთან ერთად. და ვნახოთ დაოჯახება, დაოჯახების თემა. დაოჯახების თემა. ნახოთ აბა დაოჯახების თემას როგორ ხედავს. თქვენი მოლოდინი რო ელოდებით წერილს, მესიჯს, მის მოსვლას, მის ლაპარაკს, ამ საკითხთან დაკავშირებით, დაოჯახებასთან დაკავშირებით გესმით? ელოდებით, მაგრამ პიროვნება მთლიანად გადართულია თავის კარიერა ფინანსებ ბიზნესზე. ის არ ფიქრობს დაოჯახებაზე. ნახოთ, იქნებ ვინმე აფიქრებინოს, ან თქვენ აფიქრებინეთ ბოლოს. ვამ ნახოთ. ფული, მხოლოდ ფული აინტერესებს ამ პიროვნებას და თქვენთან ურთიერთობა. თქვენ ორნი ერთჯერ ქვეშ. იქნება დაძაბული მომენტები და იქნება კარგი სასიყვარულო მომენტებიც, რაც პრინციპში ბუნებრივიც არის. დაძაბული მომენტები არაფუჭებს თქვენს ურთიერთობას და არ მოქმედებს ამ პიროვნების გრძნობებს. ისევ ამოვიდა იგივე პიროვნება, რომელიც ტრიალებს თქვენს ირგვლივ. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, ჩემოკარგებო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. გიყვართ, მის გარეშე ცხოვრება ვერ წარმოგიდგენიათ. მისი გრძნობები, მისი ფიქრები,
რას აპირებს. გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მისმინეთ. დალაიქეთ, მოიწონეთ ვიდეო, გემოთ დალაიქებოზე. მადლიერება გამოხატეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვის, ტაროსთვის, ტაროს სამყარო, ტაროს არქისთვის და ზოგადად საერთოდ მადლიერება სამყაროს მიმართ, რომ გვეძლევა საშუალება აი ესეთ ასეთ თემებზე, თუნდაც მე და თქვენ რომ საუბრობთ აი ეხლა. ვიღაცას ძალიან ადგება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე საერთოდ არ რეზონირებს. არის ესეთი შემთხვევები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემი არქი გამოწერილი აქვს 8000 ადამიანზე მეტ ადამიანს, უკვე 8000 ადამიანია გამომწერი. და ახლა წარმოიდგინეთ 8000 ადამიანზე როგორ უნდა რეზონირდეს ყველაზე, ხო, რანაირად, რანაირად შეიძლება ეს. უფრო ზუსტ ინფორმაციის მისაღებად სასურველია პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა. ამისათვის კი შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მემესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ჩავეკითხებით ტაროს თქვენს, მეც ჩავეძიებით და გავიგებთ უფრო მეტ სიმართლეს და სინამდვილეს. ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.